გამარჯობა მეგობრებო, მოდით აბა ვნახოთ, რომელ ნახატს რა უნდა შევასაბამოთ. ამას უნდა აი ეს ალბათ. რატო? ეს ხო ჩვეულებრივი ტარტალეტკაა კრემით. ან ბეზეთი. ჯემი უნდა პანკეიქებს. ეხლა არ ვიცი ვინ როგორ ჭამს, მაგრამ მე ეგრე ვჭამ ეხლა რა ვქნა, რატო უნდა იყოს არასწორი პირადად ეს არჩევანი. შოკოლადი უნდა კრემს. აჰა, ეს გამოვიდა, იმიტომ რომ კრემი არა და თურმე ცომი იყო და ორცხობილა გამოვიდა და კარაქი არ ვიცი, კარაქი რას უნდა ეხლა აქედან. კარაქი შეიძლება ბლინებზეც წაისვას, პანკეიქებს, შეიძლება ტარტალეტკაზეც, მაგრამ ამას ალბათ არ უნდა, ხო? აი რატო გამოვიდა სამიდან მხოლოდ ერთი სწორი ვარიანტი? ვიღაცა ესე ჭამს, ვიღაცა ესე ჭამს, ვიღაცა ესე ჭამს. მე ეგრე არ ვჭამ, დავუშვათ. რატო უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ეს ერთი სწორი არჩევანი? მე არ ვარ თანახმა. შენ დაწერე კომენტარებში შენ რას მიირთმევ აქედან და როგორ ვარიანტებში. რა თქმა უნდა, დამილაიქე და გამომიწერე, რომ არ დამკარგო.